ამასობაში ოფიციალური სტატისტიკაც იუწყება, რომ საქართველოში ინფლაცია 3.3%-იან მაჩვენებელს ჩამოსდა კიდეც და 2.7%-ი შეადგინა. ინფლაცია კლებადია მთელს რეგიონში, მათ შორის თურქეთშიც, რომელიც მოწინავე იყო მსოფლიოში მაღალი ინფლაციითაც და რეგიონში ერთმნიშვნელოვანი ლიდერი იყო, ან ანტილიდერი. 48%-ზე ჩამოვიდა თურქეთში ინფლაცია. ერთ კვირაში თურქეთში საპრეზიდენტო არჩევნები ტარდება. რაც ამ ქვეყნის შემდგომი განვითარების კურს განსაზღვრავს, კიდევ ერთხელ, რასაც მე ვაკვირდები სხვადასხვა სოციოლოგიურ სამსახურებში ჩვენ სამხრეთელ მეზობელთან. ყველაფერი აჩვენებს, რომ ოპოზიციის ლიდერი, რომელიც მუსტაფა ქემელ ოთათურქის პარტიას ხელმძღვანელობს, უგებს და საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი სხვაობით მოქმედ პრეზიდენტს, რომელმაც დღეს სტამბულში მილიონნახევრიანი მხარდამჭერების მიტინგი ჩაატარა. თუმცა ექსპერტების დიდი ნაწილი ყალიბდება იმაზე, რომ შესაძლოა პირველმა ტურმა ვერ გამოავლინოს თურქეთის მორიგი პრეზიდენტის ვინაობა და ამისთვის მეორე ტურის ჩატარებაც გახდეს საჭირო. ნახოთ. ამასობაში ეკონომიკური ზრდა არის სომხეთში ვებერთელა 12.2%-ით, რაც მას რეგიონში ყველაზე მზარდი ეკონომიკის სტატუსს ანიჭებს. აზერბაიჯანში ინფლაცია დიდად არც არასდროს აწუხებდა და ამიტომაც ეკონომიკური ზრდის მოლოდინებზეც არ აქვს განსაკუთრებული აქცენტირება, როგორც ნავთობზე დამოკიდებული ეკონომიკის ქვეყანას, სადაც ეკონომიკა 0.4%-ის ფარგლებში იზრდება. ესეც პირველი კვარტლის მონაცემები გახლავთ სომხეთის ეკონომიკის არეალს.